საპარლამენტო არჩევნების მოახლოებასთან ერთად პოლიტიკოსების წინასაარჩევნო დაპირებების რაოდენობა და სიხშირე მატულობს. გახშირდა ამორჩევლებთან სხვადასხვა პარტიების წარმომადგენელთა შეხვედრები და მათი პრობლემების გადაჭრის ზოგადი თუ კონკრეტული დაპირებები. რა არის ყველაზე სასურველი დაპირება? თუ ხელისუფლება აცხადებს, რომ ყოველ მეორე მოქალაქეს ექნება სამედიცინო დაზღვევა და ჩვენ კარგად ვიცით მათი დაპირების ფასით, ჩვენი დევიზია უფასო ჯანდაცვა ყველას. ჩვენი მთავარი პრიორიტეტი იქნება სოფლის ხარდაჭერა და ამიზნით ჩვენ ვაპირებთ 4 მილიარდი ლარის ჩადებას საქართველოს სოფელში, საქართველოს სოფლის განვითარებისათვის. ერთი თვის ვადაში ჩვენ გამოხორციელებთ პატიმართა მასშტაბურ ამნისტიას. ერთი თვის ვადაში ჩვენ გავათავისუფლებთ ყველა პრობაციონერს, უკლებლივ ყველა პრობაციონერს. რა დაპირებების მოსმენას სურს მოსახლეობას ყველაზე მეტად და რომელი პრობლემის მოგვარებას ელის? თბილისელები ძირითადად დასაქმებას ასახელებენ. საწყვეტურად დასაქმების პრობლემა აუცილებლობა. გაჭირვებულ ხალხს დაეხმარო. ციხატაკის გადაჭრა, რა თქმა უნდა. ჯანდაცვა, მედიცინა და მოხუცები არიან მისახედები. Ну ყველა ხო იცით, იმ მუშაობა ხო? ტერიტორიების გაერთიანება, შემოერთება, უფასო მკურნალობა. ეს უკუნა იყოს, ექვემდებარებოდეს კონტროლს, რომ ზუსტად გაატარონ ეს ხაზი. გაზეთ კვირის პალიტრის გამოკითხვის მიხედვით მოსახლეობისთვის დაპირება დასაქმების შესახებ პირველ ადგილზეა, რასაც სიღარიბის პრობლემა მოძდევს, შემდეგ კი სამედიცინო მომსახურების ხელმისაწვდომობა, ტერიტორიული მთლიანობა და სოფლის მეურნეობა. ფსიქოლოგი რამა საყვარელიძე მიიჩნევს, რომ ამ მრჩეველმა პოლიტიკოსების დაპირებებთან შეკამათება და კითხვების დასმა დაიწყო. მოსახლეობამ ცოტა ისწავლა დაპირებაზე მსჯელობა. ანუ დღეისთვის უფრო ხშირად ისმის კითხვა, როგორ, რომ პირდაპირითი, რა სახსრებით, საიდან გაჩნდება ეს სახსრები და შემდეგ და შემდეგ. ფილოსოფოსი ზაზა ფირალიშვილი ფიქრობს, რომ დაპირებები უშედეგოა, თუ პარტია მოსახლეობაში ნდობით არ სარგებლობს. და დიდებულადაც რა უნდა ქონდეს ვინმე საპროგრამო დოკუმენტი შედგენილი და თუნდაც სახსრებითა და თავისი პოლიტიკური ნებით ქონდეს უზრუნველყოფილი ეს დოკუმენტი, თუ არ არსებობს ნდობის ხარისხი მის მიმართ, ნებისმიერი დაპირება ფუჭი არის. გამოკითხების პარალელურად ამ მრჩეველთა მოლოდინებზე სერიოზული სოციოლოგიური კვლევა ჯერ კიდევ არ ჩატარებულა. სამაგეროდ ტელევიზიის არქივმა არაერთი შეუსრულებელი წინასაარჩევნო დაპირება შემოინახა. ეს არ არის ჩემი საარჩევნო დაპირება, ეს არის ჩემი ცხოვრების არსი კიდევ ერთხელ. ჩავატარეთ ნორმალურად. შემდეგი ზამთარი ჩვენ ყველანი ვიქნებით ბევრად უფრო თბილ კლიმატის პირობებში. ჩვენ დავბრუნდებით სახლებში. მე ამის გარანტიას და დაპირებას გაცემ.